Arasamtavrobo organizatsiam sakartvelos saerto samukhalako mozdraoba mravalerovani sakartvelo adgilobrivi titmartvelobis shedegebi sheajama. Media tsentrshi gamartul preskonferentsiaze aktsenti saarchano problemebis gadachrasa da archevnebshi etnikuri umtsiresobebis chartvis donis amaglebaze gaketda. Organizatsia saarchano protses kvemo kartvlisa da samtsxjavakhetis rayonebshi agurdeboda. Erunum tsiresobate tsarumadgenlebi chveni dakvirbebit ara gatvitsnobierebul archevans aketeben khshir shemtkhovashi da chven unda uzrumvelqot mati archevanis kharisks ai am tvalsazrisit pirvel rikshi rats unda gaaketos titulma im institutma romelis ari chartuli tsinas archevnebis sistemis ganvitarebaze da archevnebis garemos gasomjobeseblat chven unda viqot orientirebulibe mivatsodot mati informatsia mat tvin gasagebenaze rata mat khondet sashvaleba srul qopili archevani gaaketo Exit polebis darguvit gamoqveqnebis gamo telekompaniebi Rusaviori da imeditses 5500 lari daajari, ma rogorc dges gamartul preskonferentsiaze arasamtavrobo organizatsia samokhalako ganvitarebistvis tsevrebma ganmartes telekompaniebma 2010 წლის 30 მაისს თვითმმართველობის არჩევნების დასრულების შემდეგ საღამოს 8 საათზე საკუთარი exit polis შედეგები გამოაცხადეს, სადაც არ იყო მითითებული დამკვეთის იურიდიული მისამართი. Organizatsiis წარმომადგენელთა თქმით ამ ფაქტით კანონის უხეში დარღვევა მოხდა. Arasamtavrobo organizatsia samokhalako ganvitarebistvis წევრებმა 2010 წლის ორი ივნის ტელეკომპანიების უსტავისა და იმედის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. 30 მაისს ჩვენ ჰქონდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ზუსტად ამ 30 მაისს არჩევნების დღეს ტელეკომპანია რუსთავმა და იმედმა გამოაცხადა exit poll-ის შედეგები. სამწუხაროდ მათ დაარღვიეს ორგანული კანონი და შესაბამისად კოალიცია სამოქალაქო განვითარებისათვის მიმართეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ განიხილა ჩვენი საჩივარი და შეადგინა სამართალდამცავი დარღვევა. Ის ოქმი და შემდგომ სასამართლომ დააჯარიმა ორივე ტელეკომპანია 1500 ლარის ოდენობით. General Lachtang Maisaias, advocate, Kmitsiheshi Maisaias, Mimart Politikuri, Motivit, Fizikuri, Angarish, Zoreba, Hortsiel Deba, Tais Missi Datsu's question of his Hosakan Shigada Panasit Hos, Orietes Kratris, Hutmais, Mukrovanis, Ambohebis, Drosdak Abebuli, Generalis, Vachtang Maisaias, Semis Pactan, Dakav Shirabit, Miss Advocate, Ma Press Conferencia Gamarta, Missit Mit Maisaias, Fizikuri, Shoulas, Opamia, Kanamastaner, Tesakan Shimkovma, National Urimodrobis, Zorma, Aladi Bark Ayam, Rishedegadet Maisaia, Atit Rit Karcer Shimuatas, Advocate, Kmitesukumot, Repactiaris. Გამოწვის მაისაიას განცალკევებას მოითხოვს. აღნიშნული პრესკონფერენცია განაპირობა ჩემი დაცვის ყოფი ვახტანგ მაისაიას ცემის ფაქტთან დაკავშირებით მომხდარ ინციდენტს. მოგახსენებთ, რომ ვახტანგ მაისაიას საქმე გადასულია სააპელაციო სასამართლოში და განხილვა უნდა დაწყებულიყო ამა წლის 10 ივნისს. ზუსტად ამან განაპირობა ციხის ადმინისტრაციის პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ ვახტანგ მაისაია მომზადებელი გასულიყო ვითომ იმას ბჭყალებში საუბრობდნენ და აიძულეს ვახტანგ მაისაია პროვოკაციაზე წამოიყვანეს მასთან საკაში მჯდომი ვინმე ბირკაია პალადე, რომელიც არის ყოფილი ნაცმოძრაობის კულტურის სამინისტროსა და ახალგაზრდული ფთის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ერთ-ერთი ლიდერი. მასთან ერთად იმყოფება მე მოგახსენებთ ბირკაია პალადე, რომელმაც რამოდენიმეჯერ თვეების განმავლობაში გრძელდება აღნიშნული ფაქტი, შეურაცხყოფას აყენებდა ვახტანგ მაისაიას. Justicia Ministro Samukalako Registris Agentoshi da Kontrolis Samsakhulis Informatsiit Amnistiis Shesakheb Kanonis Mokmedebis Periodshi Qalbis Saidentifikatsio Monatsemebi 1895-ma Mokalakhem Gaastora Amnistia Erjeradi Iqo da Uge Dasrulda Dasrulda Amnistiis Shesakheb Kanonis Mokmedeba კანონით დაწესებული შეღავათებით ისარგებლა დაახლოებით 2000-მდე მოქალაქემ, რომლებიც ამნისტიის შესახებ კანონის მოქმედების პერიოდში ნებაყოფლობით გამოცხადდნენ სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებში, განაცხადეს მათ მიერ დანაშაულის ჩადენის შესახებ და მათ სრულიად უფასოდ და ყოველგვარი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრების გარეშე შეუსწორდათ ყალბის აიდენტიფიკაციო მონაცემები ისეთ დოკუმენტებში, როგორიც არის პირადობის მოწმობა, პასპორტი და ასე შემდეგ. Ეროვნული საბჭოს წევრმა ალეკო შალამბერიძემ კერძო საკუთრების ხელყოფასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. შალამბერიძის ინფორმაციით რუსთაველის 84-ში მდებარე საცხოვრებელი სახლიდან 2006 წელს მოქალაქე მედია ლაღაძე უკანონოდ გაასახლეს. ლაღაძეს საქმე სამივე ინსტანციის სასამართლოში გასაჩივრდა, სამივე შემთხვევაში პროცესი მისი სასარგებლო გადაწყვეტილებით დასრულდა, თუმცა საკუთარ სახლში ამ დრომდე ვერ შედის. ალექსანდრე შალამბერიძის განცხადებით აღნიშნული საქმე თანამდებობის პირები არიან დაინტერესებულნი. კონკრეტულად კი შალამბერიძე ლევან ვებხვაძის ბიძაზე საუბრობს, ამის შესახებ დღესვე განცხადება ლევან ვებხვაძემაც გააკეთა.
მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო მოგებული აქვს ქალბატონ დაბიანას და ეს საკუთრება მას ეკუთვნის, ფიგურირებს მაღალჩინოსნები პარლამენტიდან, კერძოდ ვეფხვაძე, რომლის ბიძაც ცდილობს შეავიწროს ეს ქალბატონი და წაართვას ეს სახლი იმისათვის, რომ გაფართოვდეს მისი ბიზნესი, გაფართოვდეს მისი ფულის კეთების არეალი და იმის ნაცვლად, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ნორმალური ცხოვრების საშუალება, დღეს იძულებული არიან ესენი უკვე საქართველოდან გაიქცე. ეს არის ჩემი საკუთრება, ეს ბინა ჩემი და ჩემი ორივე შვილის, ბიჭის და გოგოს, და სახლში არ მიშველდნენ. სამივე ინსტანცია უზენაესის ჩათვლით მოგებული გვაქვს. Ну, майц არ გიშვებენ. ეს ქალბატონი არის ამ ოჯახთან და იმ ბინასთან არანაირი კავშირი არ აქვს, გარდა იმისა, რომ საკუთარ შვილიშვილს ედავება ამ ბინაზე, არც მე არანაირი კავშირი, მით უმეტეს ბიზნესებს თუ რამე კავშირი აქვს, მე ჩემი რამ მოსათქვად მოსაკითხია. რაც შეეხება იმ ერთ უნამუსო პოლიტიკოს, რომელიც გვერდზე იყენებს ამ ქალს, ჩემ და სამწუხაროდ ამ ადამიანების მიერ ტყვილების ტირაჟირება, რაც იყო კომუნისტურ ეპოქაში, რაც იყო შევარნაძის დროს, დასასრული არ აქვს და ეს ტყვილების ტირაჟირება გრძელდება. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში სკოლის დირექტორების პროფესიული ეთიკის კოდექსი განიხილეს. კოდექსმა უნდა განსაზღვროს დირექტორების ურთიერთობა მასწავლებლებთან, მოსწავლეებთან, მანდატურებთან და მშობლებთან. კოდექსის თანახმად დირექტორს უსაფრთხო ორგანიზებულ და კეთილგანწყობილი სასწავლო და სამუშაო გარემო შექმნა ევალება. ეს ჩვენ ვიხილავთ დირექტორების ეთიკის კოდექს დირექტორებთან. ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი დაინტერესებული პირი იყოს ჩართული ამ განხილვებში და შესაბამისი რეკომენდაციები გავითვალისწინოთ. ეთიკის კოდექსის მიხედვით სკოლის დირექტორი ვალდებულია პატივისცემით ეპყრობოდეს მასწავლებლებს, თანამშრომლებს, მოსწავლეებს, მშობლებს, სკოლის დირექტორს ექცალება შეურაცხყოფა მიაყენოს სიტყვიერი ფიზიკური თუ სხვა რაიმე სახის შეურაცხყოფა მშობლებს, მოსწავლეებს, მასწავლებლებს. სკოლის დირექტორს ეგზალება პოლიტიკური და რელიგიური პროპაგანდა. კინოთეატრ რუსთაველში საბავშვო ფილმის მარმადუკის პრეზენტაცია შედგა. ფილმის ჩვენებას აფხაზეთიდან დევნილი 200-მდე ბავშვი დაესწრო. აქცენტულობა და განსახლების სამინისტროს ორგანიზებით შედგა. ყველა საბავშვო ფილმის პირველ ჩვენებას სამინისტროს ინიციატივით სხვადასხვა ბავშვთა სახლის მოზარდები, ასევე უნარშეზღუდული ბავშვები დაესწრნენ. ორასი დევნილი ბავშვი შიდა ქართლიდან და აფხაზეთიდან დაპატიჟა კინოთეატრმა რუსთაველმა მარმადუკის თავგადასავლის სანახავად. ეს პრემიერა. ჩვენ დევნილები სამაჩაბლოდან დღევანდელ აქციაზე დაგვატიჟეს სკოლისა და განსახლების სამინისტროდან დიდი მადლობა მინისტრს და კინოთეატრ რუსთაველსაც. ეს ლამაზი დღე უნდა აჩუქონ ჩვენს ბავშვებს. დღეს კინოთეატრ რუსთაველში ჰქონდა პრემიერა ფილმისა მარმადუკი. ეს არის ნახევრად ანიმირებული ფილმი, რომელიც გახმოვანებულია ქართულად. მინდა აღნიშნო ისიც, რომ ეს პირველი ფილმია, რომელიც ჩვენ ახალ ტექნიკურ ბაზაზე გააკეთეთ. კინოპროექტ ხუთის ფარგლებში პირველი ფილმის დაბადებულები საქართველოში გადაღებები 21 ივნის დაიწყება და 14 ივლის დასრულდება. თამარ შავგულიძის კინოსურათი ომის შემდგომ საქართველოს ასახავს. ხუთი ეროვნული კინოცენტრის კონკურსში გამარჯვებული პროექტია. შავგულიძის ფილმის გარდა მის ფარგლებში კიდევ 4 ფილმის გადაღება იგეგმება. დაახლოებით ყველა ფილმის ბიუჯეტი ერთად არის 2.400.000 ლარამდე, საიდანაც ქეშის ნაწილს შეადგენს 500.000 ლარი. დანარჩენი არის დეპარტმენტები, რეჟისორების, პროდიუსერების, სცენარისტების, კომპოზიტორების ხაზე, ვინც წამოყვენ და სხვა პროექტებს. რომ მოკლემეტრაჟიანები, ეს არის პირველი ფილმი. მინდა ამ ფილმს ჩემ თავს უთხრა. რაღაც და რა ამის თქმა არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს პირადული.